ახლა ესე უბრუნდებით მოდული შენობას, სადაც დღესდილიდან მიმდინარეობს კოალიცია ქართული ოცნების წევრებისა და არტისტების დაკითხვა და ბოლო ინფორმაციით რანცა პაპავაძე რანცა დისმეთ. Ეხ ამ წუთებში მოდული შენობა დატოვა ქართული ოცნების ჯავრდებული აქტივისტის ზაზა ყაბაღიძის მეუღლე მაია ადამიამ. ჩვენ ახლა მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. ქალბატონო მაია, რა საკითხთან დაკავშირებით დაგიბარეს? დამიბარეს იმ საკითხთან, რომ თუ რა სახის რა ურთიერთობა გაქვთ ფონდ კომაკთან და თუ რამე დახმარება გაგიწიეს და თუ რამე შემოგთავაზეს. მე ცუთხარი რომ არანაირი დახმარება და არავითარი საშემოგთავაზებიათ მაგათ ჩემთვის. თუმცა თქვენ მიაკითხეთ დახმარებისთვის ფონდ კომაკ? კი, მე მივაკითხე და მე შევავსე ის, მაგრამ მე ჩავაბარე გუშინ ეს ყველა საბუთი და მაგათ ჩემთვის ჯერ არაფერი დახმარება არ მოუციათ რა და ესენი ითხოვდნენ იმას, რომ აი რა სახის დახმარება მოგცესო და მეც ვთქარი, რომ ჯერჯერობით მაგათ ჩემთვის არავითარი დახმარება არ მოუციათ. აპირებთ თუ არა თანამშრომლობის გაგზელებას ფონდ კომაკ? კი. კი, მაპირებთ გაგზელებას. Я хасаве ამ წუთებში ცნობილი ხდება, რომ მოდული შენობაში დასაკითხად მოყავთ ინფექციური საავადმყოფოდან გივი ქურიძე. დიდი მადლობა, ეს იყო რვანცა პაპავაძე.